საკუთრება ყველამ ვიცით რას ნიშნავს, ხომ? ის რაც შენია და რასაც კიდე უზა მოიხმარ, ან გააჩუქებ, ან ათხოვებ ვინმეს, გაყიდი, ან გადააგდებ საერთოდ, ან გაანადგურებ, ან პირიქით შეინახავ და მემკვიდრეებს გადასცემ, შენინება. შეგიძლია მისცეს ხვებს მისი გამოყენების უფლება, შეგიძლია არ მისცე. თუმცა არსებობს საკუთრებები, რომელიც თითქოს ჩვენი არის, მაგრამ თლათ ასე თავისუფლად განკარგვის საშუალებას არ გვაძლევს. ერთ-ერთი ასეთია ჩვენი ტვინის მიერ შექმნილი არამატერიალური სიკეთე. იდეა, ნაწარმოები, აზრი, მას მერე რაც ის გამოვთქვით, გამოვხატეთ, ის მთლად ჩვენი აღარ არის. აიტაცებს ხალხი, წაიღებს და ჩვენ მის გამყენებას ვეღარ ვაკონტროლებთ. რაღაცნაირი უსამართლობაა რა. რაც მაღაზიაში ვიყიდე, იმას მე გამკარგავ მთლიანად და რაც მე თვითონ მოვიფიქრე, იმას არა. ან თუნდაც ხელოვანი. წარმოიდგინეთ, შექმნა კარგი მუსიკა, ანუ სიკეთე, რომელიც ესთეტიკურ სიამოვნებას ანიჭებს ხალხს. მაგრამ, ნუ, როგორ დაიჭერ მას? მელოდიამ გაიჟღერა და წავიდა, გავრცელდა ყველა ღიღინებს, ცვლიან ცოცოტა, ათამაშებენ, გადააკეთებენ, გადმოაკეთებენ, მორჩა გაფრინდა, აღარ არის შენი ყველა სია. არადა, რამდენი ტანჯვა წვალებაა საჭირო, რომ კარგი მელოდია ან ლექსი დაწერო. რამდენი შეცდომებია, რამდენი ცუდი გამოგდის. ძალიან ბევრი. ნამდვილად არაა იოლი. ეს არის ყოველდღიური, დამქანცავი ინტელექტუალური შრომა, რომელსაც დაფასება სჭირდება. თუნდაც იმისთვის, რომ ახალგაზრდებმა, შემდეგმა თაობამ ეს საქმე თავის პროფესიად აირჩიოს. ხოდა, ამ დაფასების მეთოდი, რომელიც კაცობრიობამ გამოიგონა, არის ეგრეთ წოდებული ინტელექტუალური საკუთრების უფლება. ანუ უფლება, რომ რაღაც პერიოდის განმავლობაში ეს შენი ნაზრები შენ აკონტროლო. ხო, მაგრამ როგორ? თქვით, ხომ აიტაცე წავიდა ყველა ღიღინებს, როგორ უნდა შეაკავო ეს? Ну, თუ ვიღაცა თავისთვის ღიღინებს, ან თუნდაც ცუფრაზე მღერის ოჯახში, არაა პრობლემა. მაგრამ თუ კი საჯაროდ კონცერტზე მღერის, ან ამ თავის ღიღინს ჩაიწერს და YouTube-ზე დადებს, ან რაღაც სარეკლამო კლიპში გამოიყენებს, თუნდაც გადაკეთებული სახით, ამას ავტორის ნებართვა სჭირდება. როგორც წესი, ასეთ შემთხვევებში ავტორი მოითხოვს, რომ ის მოიხსენიონ და მოგება თუ იყო, ისიც გაუყონ. და თუ არ ხნა იმ ადამიანმა, არაცნობ ავტორს საერთოდ, იქურდა ხომ? სხვისი ინტელექტუალური საკუთრება მიითვისა. რა მოხდება? პოლიცია დაიჭერს და ციხეში ჩასვამს? არა. ინტელექტუალური საკუთრების დაცვა ცოტა სხვანაირად მუშაობს. აქ ყველაფერი, ასე ვთქვათ, თვითმომსახურებაზეა მინდობილი. ანუ თავად მე საკუთრემ უნდა შეასრულოს პოლიციის ფუნქცია. Ну, ან დაიქირავს ვინმე, ვინც აღმოაჩენს ქურდობის ფაქტს და ქურდსაც გამოავლენს. Да мере საქმე მიდის სასამართლოში. Дава, როგორ წესი, არის ფულზე და არა ამ ქურდის ციხეში წასვლაზე. Ану მესაკუთრე ითხოვს იმ თანხის ნაწილს, რომელიც ამ ქურდმა ამ მელოდიის გამოყენებით მიიღო. სამი ტიპის ინტელექტუალური საკუთრება არსებობს. პირველია, რაზეც აქამდე საუბრობდით, საავტორო უფლება. Copyright ქვია ინგლისურად და ამ ნიშნით აღინიშნება გინახავ წიგნებზე ან დისკებზე ალბათ. თუმცა მათი დატანა სავალდებულო არ არის. ნებისმიერი ნაწარმოების ავტორს თავისთავად აქვს ეს უფლება, რაც მდგომარეობს იმაში, რომ ნუ პირველ რიგში მისი სახელი აუცილებლად უნდა იყოს მითითებული ნაწარმოებზე და რომ მხოლოდ ავტორის უფლებით უნდა მოხდეს ნაწარმოების გამრავლება, გავრცელება, თარგმნა ან გადაკეთება. ეს უფლება ავტორს აქვს მთელი მისი სიცოცხლის განმავლობაში და მისი სიკვდილის მერე მემკვიდრეებზე გადადის, თუმცა მხოლოდ 70 წლით. ამის მერე ეს ნაწარმოები უკვე საზოგადოებრივი საკუთრება ხდება. ანუ უკვე ყველა შეუძლია მისი გამოყენება, თუმცა ავტორის მითითება ცხადია მაინც სავალდებულოა. მეორეა პატენტი. გამოგონებებს ეხება ეს. აქ უკვე სავალდებულოა სახელმწიფო შესაბამის ორგანოში რეგისტრაცია. ამის გარეშე უფლება არ არსებობს. ეს სახელმწიფო ორგანო, ჩვენ შემთხვევაში საკპატენტი, ამოწმებს მართლა ახალია თუ არა გამოგონება, ადრე ხომ არ დაურეგისტრირებია ვინმეს და თუ მართლა ახალია და ორიგინალურია, გასცემს პატენტს, ანუ ცნობას, რომ ეს გამოგონება ამ ადამიანს ეკუთვნის. ამის შემდეგ ამ ადამიანს შეუძლია გაყიდოს ლიცენზიები გამოგონებაზე, ანუ ამ გამოგონების გამოყენების უფლება. ფას თვითონ ადგენს, რა ფასადაც უნდა გაყიდის, ოღონდ თუ არარეალურად მაღალ ფასად წესებს. გამოგონების გამოყენება კი საზოგადოებისთვის აუცილებელია წამლის ფორმულა ამაკალითად, რომლის გარეშე ადამიანები იღუპებიან, მაშინ მას სახელმწიფო ამ ლიცენზიას იძულებით გააყიდინებს გონივრულ ფასად. იგივე ხდება თუ გამომგონებელი საერთოდ უარს ამბობს გაყიდვაზე, არადა არსებობს ვიღაცა, ვისაც უნდა ამ გამომგონების გამოყენება და სთავაზობს მომყიდე უფლებაო. 4 წელი აცლიან გამომგონებელს და ამის შემდეგ სახელმწიფო უკვე იძულებით გააყიდინებს ლიცენზიას. განსხვავებით საავტორო უფლებისგან, პატენტი გამომგონებელს მთელი ცხოვრება არ ეკუთვნის. მისი ვადა 20 წელია. Ну, რაღაც პირობებში შეიძლება გაგრძელდეს 25 წლამდე და მორჩა. მერე ეს გამოგონება უკვე საჯაროა. ყველა შეუძლია მისი გამოყენება. არსებობს უფრო მცირე გამოგონებები, სასარგებლო მოდელი ან დიზაინი. იქ ვადები კიდევ უფრო მცირეა, 8 წელი ან 5 წელი გაგრძელების უფლებით, თუმცა იქაც ზედა ზღვარია 25 წელი. მერე ყველანაირი საპატენტო უფლება თავდება. და კიდევ ერთი რამ. პატენტი მოქმედებს
მოქმედებს მხოლოდ იმ ქვეყნის ტერიტორიაზე, სადაც გაიცა. Და საპატენტო ორგანოს ყველა მომსახურება ფასიანია. ყოველწლიური საფასურია გადასახდელი. შეგიძლია სხვა ქვეყნებშიც დააპატენტო შენი გამოგონება და არსებობს საერთაშორისო რეგისტრაციის საშუალებაც, თუმცა აქ ფასები ცხადია ძალიან იზრდება. ასე რომ გამომგონებელს პატენტის ქონა ფული უჯდება, რაც კარგია. ვინაიდან უქმნის მას დაინტერესებას, რომ თვითონ თუ არა სხვებს მაინც გამოაყენებინოს ეს გამოგონება. Და ბოლოს, ბაზრობაზე ან მაღაზიაში უთქვამთ, ეს ნამდვილი კი არა, პატენტიაო. აქ სიტყვა პატენტს არასწორად ხმარობენ. Და საკითხი ეხება ინტელექტუალური საკუთრების მესამე ტიპს, სასაქონლო ნიშანს. ეს არის ლოგო, წარწერა, აღნიშვნა, გაფორმება, რომლითაც მეწარმე ცდილობს, რომ მომხმარებელმა მისი საქონელი იცნოს. ან კონკრეტული ტიპის საქონელი სხვა მსგავსისგან გამოარჩიოს. აქაც აუცილებელია რეგისტრაცია. ხანდახან საქონელზე დააქვთ ხოლმე აი ეს ნიშანი, ერი, რეგისტრირებული ას ნიშნავს, რომ კონკურენტებს აცნობონ, რომ ეს სავაჭრო ნიშანი რეგისტრირებულია და მითვისება არ სცადოთო. თუმცა ამ ნიშნის დატანა სავალდებულო არ არის. მთავარია რეგისტრაცია და გამოყენება. რეგისტრაცია ხდება 10 წლის ვადით. მისი განახლება შეიძლება რამდენჯერაც გინდა, უსასრულოდ, მთავარია გამოყენება. თუ სასაქონლო ნიშანს ზედიზედ 5 წელი არ იყენებ და ზოგ ქვეყანაში ესვა და კიდევ უფრო მცირეა, 3 წელი შეიძლება იყოს. სხვა მეწარმე, რომელსაც უნდა ამ ნიშნის გამოყენება, მოითხოვს შენი რეგისტრაციის გაუქმებას და თვითონ დაირეგისტრირებს ამ ნიშანს. ასე რომ სავაჭრო ნიშანს თუ არ იყენებ, კარგავ. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი განსხვავება აქ. გახსოვთ ადრე ვთქვით, რომ ინტელექტუალური საკუთრების დაცვა თავად ამ საკუთრების მფლობელზეა მიმდებილი. თუმცა სასაქონლო ნიშნების დაცვაში, ვინაიდან აქ მხოლოდ მეწარმის კი არა, მომხმარებლის ინტერესებიც არის ჩართული, ნუ რო ყალბი პროდუქტი არ შეიძინონ, უფრო სწორად კონტრაფაქტურა ქვია ამას, პროდუქცია, რომელსაც ხვისი მოპარული სავაჭრო ნიშანი აქვს დატანილი. ამის გარო დაიცვას მომხმარებელი და ბაზარი ზოგადად, აქ სახელმწიფო უფრო აქტიურად ერევა ვიდრე სხვა უფლებების შემთხვევაში. მაგალითად, საბაჟოზე შეიძლება გააჩერონ ტვირთი, რომელსაც ადევს რეგისტრირებული სავაჭრო ნიშანი, ან თუნდაც ერთი ასოთი განსხვავებული სავაჭრო ნიშანი, ვითომ სხვა, მაგრამ დიზაინი იგივეა და მომხმარებელი ვერ არჩევს, ცხადია თაღლითობა ეს. 10 დღით გააჩერებენ ამ ტვირთს და აცნობებენ ამ ნიშნის კანონიერ მესაკუთრეს. თუ აღმოჩნდა, რომ ნიშანი უკანონოდაა გამოყენებული, ანუ პროდუქცია კონტრაფაქტურაა, ის ნადგურდება. იგივე შეიძლება ფინანსურმა პოლიციამ სავაჭრო ქსელშიც აღმოაჩინოს და აქ მარტო ზიანის ანაზღაურებაზე არაა საუბარი. კონტრაფაქტურის შემთხვევაში ჯარიმებით შეიძლება გამოყენებული იქნეს და ციხეში შეიძლება წავიდეს მისი დამამზადებელი. ხო და ისევ იმ ბაზრობის ტერმინს რო დაუბრუნდეთ, ეს ფეხსაცმელი ნამდვილი ადიდასი კი არა, პატენტიაო, რო გეუბნებიან. როგორც წესი, აქ პატენტი არაფერშვაშია და იგულისხმება სავაჭრო ნიშნის ლიცენზია. ანუ ადიდასმა მიყიდა თავისი სავაჭრო ნიშნის გამოყენების უფლება, ანუ მისცა ლიცენზია სხვა ფირმას. ეს დაიშვება, ეს კანონიერია. და საქონელზე, გარდა წარწერა ადიდასისა, ეს მწარმოებელი ფირმაც, ეს სხვა ფირმაც უნდა იყოს მითითებული. დააკვირდით და ამოიკითხეთ. ინტელექტუალური საკუთრების ერთი განსაკუთრებული ფორმა, ეგრეთ წოდებული დაცული გეოგრაფიული დასახელებები. სასურსათო პროდუქტებს ეხება ეს. ოღონდ მათ ბრენდულ სახელწოდებას კი არა, არამედ უშუალო დასახელებას. ანუ რა ტიპის სურსათია? მაგალითად, ღვინო მუკუზანი ან ყველის ულგუნი. ეს დასახელება არ არის რომელიმე მეწარმის საკუთრება. ის ყველამ შეიძლება გამოიყენოს, თუმცა მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი დაცულია გეოგრაფიული მოთხოვნები. მაგალითად, ღვინო მუკუზანი წარმოებული უნდა იყოს მუკუზანსა და ახლომდებარე სოფლებში მოყვანილი საფერავისგან. სხვა შემთხვევაში დასახელება მუკუზანს ვერ გამოიყენება. სულგუნის შემთხვევაში პროდუქტის დამზადების არეალი მთელი საქართველოა, თუმცა მაგალითად სვანური სულგუნის შემთხვევაში ის მხოლოდ ლენტეხის და მესტიის მუნიციპალიტეტებში შეიძლება დამზადდეს და მხოლოდ იქაური რძისგან. გეოგრაფიულ დასახელებებს, როგორც წესი, სახელმწიფო ან მუნიციპალური ორგანოები არეგისტრირებენ და მათ დაცვაზეც ისინი ზრუნავენ. ასოცირების შეთანხმებით ქართული დაცული გეოგრაფიული დასახელებები აღიარებულია ევროკავშირში და პირიქით ევროპული დასახელებები საქართველოში. ასე რომ საქართველოში ვერ გაიყიდება სასმელი შამპანურის ან კონიაკის დასახელები, თუ კი ის არ არის საფრანგეთში დამზადებული, სამაგიეროდ ვერც ევროპაში გაიყიდება სულგუნი ან ჩურჩხელა, თუ კი ის საქართველოში დამზადებული არ არის. ჩვენს ქვეყანაში ინტელექტუალური საკუთრების უფლების სათანადო დაცვა ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმების დადების წინაპირობა იყო და ამ შეთანხმების ამოქმედების შედეგად ეს დაცვა ყოველწლიურად ეტაპობრივად უმჯობესდება.